მოგესალმებით მეგობრებო, ვიცი რომ არის წელი სახე მაქვს, იმიტომ რომ 3 წლის განმავლობაში მე წინა ჯამში 5 საათი, 6 საათი, რამე ეგრე. მაგრამ მისაინტერესებს, იმიტომ რომ ნუ ხო ამ ავტობუსს რადგან ხედავთ, უკვე ხვდებით დაახლოებით საითაც მიყავს საუბარი. დღეს მივდივარ ესპანეთში. მაცელებენ. ნაღების საზოგადოება. ფრენა მქონდა ქუთაისიდან, აქედან გამომდინარე კი გადავიღე რამდენიმე ვიდეო, სადაც ვტკბებდი საქართველოს ბოლო ხედებით და ჩემი სილამაზით, რა თქმა უნდა. გამარჯობა, საუბრობთ ვერაფერს ვერ გაგიგებთ, იმიტომ რომ ძალიან ქარია. გაფრენის ემოციები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო დამშვიდობის მომენტი, სენტიმენტები, რა თქმა უნდა. და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს, რომელიც ქვეყანას თუნდაც ცოტა ხნით, მაგრამ ტოვებს, ყველას გამოგვცდია ეს გრძნობა. გიბრუნდებით თვითმფრინავიდან გადაღებული კადრებით და ვემზადები ბატონ დემნასთან შესახვედრად. მის მოღვაწეობასთან ბარსელონაში და უშუალოდ ბატონ დემნასთან დაკავშირებით უფრო მეტ შემდეგ სიუჟეტში შეიტყობ.